დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად, გეტყვით რომ გამოცხადდა 2025 წლის მოსწავლე გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურსი ლეონარდო და ვინჩი. კონკურსის დეტალებზე გვესაუბრება სტუმარი შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მეცნიერების პოპულარიზაციის სამსახურის წარმომადგენელი, კონკურსის კოორდინატორი ქეთევან გორგაძე. დილამშვიდობის ქეთევან, მადლობა მოგესალმებით მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, გმადლობთ დაინტერესებისათვის. როგორც უკვე აღნიშნეთ, გამოცხადებული არის კონკურსი, რომელიც სიმბოლურად ატარებს რენესანსის პერიოდის ცნობილი იტალიელი გამომგონებლის და არა მხოლოდ გამომგონებლის ლეონარდო და ვინჩის სახელს. შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდი ამ კონკურსის ადმინისტრირებას ახორციელებს 2011 წლიდან. ვიდრე კონკურსის ძირითადი პირობების შესახებ მოგახსენებდეთ, ფონდის ოფიციალური ვებგვერდის მისამართს გავუზიარებ მაყურებელს, ეს გახლავთ rustaveli.org-ში. სწორედ ფონდის ოფიციალურ ვებგვერდზე არის ყველა ინფორმაცია მითითებული წლის განმავლობაში მიმდინარე კონკურსებისა და ძირითადი სიახლეების შესახებ. რაც შეეხება კონკურსის ძირითად პირობებს, კონკურსის მიზანი გახლავთ ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში მიმდინარე რეფორმების ხელშეწყობა, სასწავლო პროცესის სტიმულირება, სრულყოფა, მოსწავლეთა დაინტერესება მეცნიერებით, ტექნოლოგიებით, ინოვაციების სფეროთი მოგხსენებათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხი არის დღესდღეობით და რაც ყველაზე მთავარი არის მათთვის შემოქმედებითობისა და პრაქტიკული უნარ-ჩვევების განვითარება. ანუ ამის ხელშეწყობა. რომელი კლასია, რომელ კლასამდე არის მონაწილეთა მსურველები, ასე ვთქვათ, ვინც მიიღებენ მონაწილეობას ამ კონკურსში და რომელ კლასამდე დაიშვებიან. დიახ, მოგახსენებთ, როგორც სახელწოდებიდან ჩანს, მიზნობრივი აუდიტორია გახლავთ სკოლის მოსწავლეები, საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების სკოლის მოსწავლეები, იგულისხმება როგორც კერძო, ასევე საჯარო სკოლის მოსწავლეები, თუმცა მიზნობრივი აუდიტორია მე-7 კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით. ანუ მსურველებს, რომლებიც ამ ეტაპზე იმყოფებიან მე-7 კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით, შესაძლებლობა აქვთ, რომ განაცხადი წარმოადგინონ კონკურსში. კონკურსს აქვს რამდენიმე ეტაპი. პირველი ეტაპის ბოლო ვადა, პირველ ეტაპზე წარმოსადგენი დოკუმენტაციის, ეს გახლავთ 25 აპრილის 18 საათი. როგორც ვახსენე ფონდის ოფიციალურ ვებგვერდზე მიმდინარე კონკურსების ველში ამ დროისათვის იხილავთ კონკურსის შესახებ ინფორმაციას. ჩვენ კონკურსი გასულ პარასკევს 14 თებერვალს გამოვაცხადეთ. ანონსში მითითებული არის ის ელექტრონული პოსტა, რომლის საშუალებითაც არის შესაძლებელი საკონკურსო განაცხადის წარმოდგენა. ჯერ კიდევ არის მოკლედ დრო საერთოდ რომ წარმოადგინონ ესა თუ ის ნამუშევრები, საინტერესო არის ალბათ ისიც კონკრეტულად ვთქვათ, ანუ ინდივიდუალურად შეუძლიათ წარმოდგენა თუ ჯგუფის სახით უნდა იყოს ვთქვათ ეს წარმოდგენილი სამეცნიერო ნაშრომი, როგორ ხდება თვითონ მონაწილეობა? წარმოსადგენი დოკუმენტაცია გამოცხადების დროს დამტკიცებული ფორმებით გვაქვს უკვე. საწყის ეტაპზე მნიშვნელოვანი არის განისაზღვროს საკონკურსო თემატიკა. ორი ძირითადი მიმართულება არის, ეს არის კვლევებისა და საინჟინრო მიმართულება და სხვადასხვა სამეცნიერო მიმართულებაა განსაზღვრული, როგორიც არის ქცევითი და სოციალური მეცნიერებები, ფიზიკა, ასტროფიზიკა, ბიოსამედიცინო მეცნიერებები, ჯანდაცვის მეცნიერებები, რობოტიკსი და ინტელექტუალური მანქანები. რაც თქვენ იკითხეთ, შესაძლებელი არის საკონკურსო განაცხადის როგორც ჯგუფურად, ასევე ინდივიდუალურად წარმოდგენა. ჯგუფის შემთხვევაში მოსწავლეთა რაოდენობა შესაბამისი კლასების, ანუ მე-7-დან მე-12 კლასის ჩათვლით მოსწავლეების, სამ მოსწავლეზე მეტი არ უნდა იყოს ჯგუფის წევრთა მაქსიმალური რაოდენობა. აუცილებელი არის საკონკურსო განაცხადს, ანუ პროექტს ყავდეს პროექტის ხელმძღვანელი, რომელიც შესაძლებელია იყოს, ვთქვათ, მასწავლებელი, ან ლაბორატორიის ხელმძღვანელი, ან მშობელი, ანუ ლაბორატორია მნიშვნელოვანი ასპექტი იქნება, როგორ დასჭირდება უშუალოდ კვლევას. და როგორც გავაცადეთ თქვენს საკონკურსო მონაცემებს, ჯგუფი, რომელიც უკვე დარეგისტრირდება, წევრის ცვლილება არ არის შესაძლებელი, ხო? დაუშვებელია კონკურსის მიმდინარეობისას ჯგუფის წევრის ცვლილება, ნამდვილად მართალი ბრძანდებით. რამდენიმე ეტაპი ვახსენე, ანუ პირველ ეტაპზე საკონკურსო განაცხადების იდეა მიიღება, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის 25 აპრილი ბოლო ვადა. ანუ დაინტერესებული ადამიანებისთვის მაინც გავაჟღერებ. პირველ ეტაპზე წარმოდგენილი საკონკურსო განაცხადები დარგის ექსპერტების მიერ დაკომპლექტებული საკონკურსო კომისიის მიერ შეფასდება. ანუ გამოვლინდება მეორე ეტაპზე დაშვებული საკონკურსო განაცხადების ავტორები. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი კონკურსი მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს, იმიტომ რომ როგორც წესი ვაცხადებთ იანვარ-თებერვალში და ნოემბერში გვაქვს საბოლოო ეტაპი, ანუ კონკურსის ფინალი
გამოფენა. შესაბამისად, პირველი ეტაპის შემდგომ გამოვლენილ კონკურსანტებს მეორე ეტაპისათვის აქვს შესაძლებლობა იმუშაონ თავიანთ კვლევებზე, ანუ ჩაატარონ კვლევა, ან დახვეწონ თავიანთი მოდელი, შექმნან პროტოტიპი, საინჟინრო გამოგონება. მეორე ეტაპის საკონკურსო განაცხადის ბოლოვა და გახლავთ 19 სექტემბერი და სწორედ ამ პერიოდში ისინი უკვე დამუშავებულ კვლევებსა და თავიანთ პროტოტიპებს წარმოგვიდგენენ. ამის შემდეგ ისევ ფასდება საკონკურსო განაცხადები, რამდენად მუშა მოდელი არის, რა იკვლიეს თქვათ, როგორი არის კვლევის შედეგები და ბოლოს უკვე გახლავთ კონკურსის ფინალი, აქაც კონკრეტული საპროექტო განაცხადები, დასრულებული პროექტები წარმოდგება. ანუ ეტაპობრივად ხდება დამუშავება, გზა და გზა, ასე ვთქვათ, ის ხარვეზები, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაც თავდაპირველი სახით იყო წარმოდგენილი, იმის დამუშავება ხდება, შემდგომ მეორე ეტაპზე ამ ყველაფრის გათვალისწინება და აღმოფხვრა და ესე თანდათან ხდება უკვე სრულყოფილი პროექტი, ასე ვთქვათ, ხო? და ეს კონკურსის შეფასება ჟიურის წევრების მეშვეობით ხდება, როგორც აღნიშნეთ და შეიძლება ითქვას, ვინ არიან ჟიურის წევრები თუ საიდუმლოდ რჩება ბოლომდე, ვთქვათ, და როგორ ხდება თვითონ შეფასება, რა კრიტერიუმებით. რას უნდა მიაქციონ ყურადღება მათ, ვინ წარადგენენ, რომ რაღაც წარმატებას მიაღწიონ ცხადია. როგორც ვახსენეთ, რამდენიმე ეტაპი არის, შესაბამისად თითოეულ ეტაპს აქვს ინდივიდუალურად შეფასების კრიტერიუმები. შეფასება განხორციელდება საკონკურსო კომისიის მიერ ამ ეტაპისათვის, რადგან საკონკურსო განაცხადებს ახლა ვიღებთ, კომისიის შემადგენლობა არ არის, ასე ვთქვათ, დამტკიცებული, მაგრამ ეტაპობრივად დასასრულ, როცა ეს უკვე იქნება ამ შემთხვევაში კონკურსის ფინალი ითვალისწინებს სწორედ ჟიურის წინაშე საკონკურსო პრეზენტაციას. ანუ კონკურსანტებმა იციან, ვის ესაუბრებიან, ანუ ჟიურის წარმომადგენლებს. მანამდე პირველ-მეორე ეტაპზე, ანუ ამისი საჭიროება არ არის დაფარული, არ არის შესაძლებელია ვთქვათ, მოითხოვონ შესაბამისი წესით, მაგრამ არ არის ამისი საჭიროება, მაგრამ რაც მთავარი არის, თითოეული ეტაპისათვის საკონკურსო განაცხადები ქულებით შეფასებასთან ერთად ფასდება საკონკურსო კომისიის კომენტარებით, რაც ეხმარება განცხადებას, რომ დახვეწოს თქვათ თავისი მონაცემები და გაითვალისწინოს საკონკურსო კომისიის რჩევა. ან ესეთი და რაც შეეხება შემდგომ უკვე როგორ გვირგვინდება ეს ყველაფერი კონკურსი, ასე ვთქვათ, გამარჯვებულები, რამდენი ნომინაცია არის, რამდენი ადგილი არის, ასე ვთქვათ, და როგორ ხდება შემდგომ დახურვა ამ კონკურსის. მე ვახსენე ნოემბერი, საკონკურსო ფინალი, გამოფენა, ეს არის ნოემბრის თვეში, როგორც წესი, ტრადიციას არ ვღალატებთ ხოლმე და ნოემბრის თვეში გვაქვს. ეს იგულისხმება, რომ რამდენიმე საკონკურსო განაცხადი, ანუ საუკეთესო პროექტები არის ფინალზე წარდგენილი. ეს არის გამოფენის ფორმატი, დამსწრე აუდიტორიასაც შეუძლია კონკრეტულ დროს მოვიდეს და ათვალიეროს მათი ნამუშევრები და მოისმინოს პრეზენტაციები. ძალიან ამაღელვებელი და შთამბეჭდავი არის ხოლმე ყოველ წელს ჯერ ერთი მეორე ეტაპზე წარმოსადგენი მონაცემები, როგორ მოაქვთ პროექტები, თვითონაც ძალიან გახარებულები და აჟიტირებულები არიან ხოლმე და ეს გადამდებია. კონკურსის ფინალი არის მართლაც დაგვირგვინება, ყველაზე საინტერესო ეტაპი ამ შემთხვევაში, ძალიან ენთუზიაზმით არიან ახსავსენი მონაწილეები. რაც შეეხება ნომინაციებს, გვაქვს გრან-პრის პირველი, მეორე და მესამე ადგილის მფლობელი გუნდებისთვის გათვალისწინებული საპრიზო თანხა. წინაწლებიდან გამომდინარე და გამოცდილებით თუ გადავხედავთ, აქტიურობა რამდენად იზრდება და რამდენად იზრდება თავად ეს იდეები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იდეა, ხო, გამომგონებულთან იდეაა და ეს დინამიკაში როგორი პროცესია? იცით, ყოველწლიურად შეიძლება ითქვას, რომ დაინტერესება იზრდება უფრო მეტად, ვიდრე კლებულობს. გასულ წელს მაგალითად 40-მდე საკონკურსო განაცხადი მივიღეთ პირველი ეტაპისათვის და მოსწავლეთა რაოდენობა 100-ზე მეტი არის ხოლმე, როგორც წესი, ერთიანდებიან სხვადასხვა რეგიონის, სხვადასხვა სკოლისა და კლასების წარმომადგენლები და ეს თანამშრომლობას ძალიან აღრმავებს. თანამშრომლობის პროცესს საინტერესო არის სწორედ ამ პროექტებზე მუშაობა, სხვა ადამიანების გაცნობა, გამოცდილების მიღება ძალიან ეხმარებათ ამ თვალსაზრისით კონკურსში მონაწილეობა თითოეულ საკონკურსო. ან შესაძლებელია ესე იგი, რომ სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები გაერთიანდნენ და ჯგუფი შექმნან, არ არის აუცილებელი, რომ ერთი სკოლის წარმომადგენლები იყვნენ. მთავარი არის მათ შორის თანამშრომლობა კონკურსის მიმდინარეობის ეტაპზე. თუ კი ისინი შეძლებენ, რომ ითანამშრომლონ და პროექტი წარმოადგინონ სრულყოფილად, ეს პირიქით სასიამოვნო არის და ესეთი
პრაქტიკა გვაქვს დამკვიდრებული. და რაც შეეხება თავად განაცხადებს თვითონ პროექტებს, არის თქვა ზღვარი დადგენილი, რომ თქვა ამის შემდგომ ახსენეთ, რომ შარშან 40 პროექტი იყო ხო წარმოდგენილი, თქვა შეიძლება 50-მდე, 60-მდე და ამის იქეთ უკვე აღარ არის დაშვებული და შეუძლიათ შემდგომ წელს მიიღონ მონაწილეობა. თუ როგორ ხდება ხოლმე? დიახ, ზღვარი არ არის, რაც ზღვარი არ არის, უბრალოდ ერთსა და იმავე მოსწავლეს ორზე მეტი საკონკურსო განაცხადის წარმოდგენა არ შეუძლია. ეს არის გასათვალისწინებელი საკონკურსო პერიოდისათვის. მაგრამ რამდენი საკონკურსო განაცხადი შემოვა, ამისი ლიმიტი არ გვაქვს დაწესებული. ეს არის დაინტერესებიდან გამომდინარე ძირითადად. დიახ, და იგივე მონაწილეს შეუძლია თუ არა მომდევნო წელს რომ მიიღოს პროექტი. თუ რა თქმა უნდა ის აკმაყოფილებს კრიტერიუმს და იმ სკოლის იმ კლასის წარმომადგენელი არის, რა თქმა უნდა შეუძლია, თუმცა პროექტი უნდა იყოს ახალი და არ იყოს თქვათ იგივე მეგონი სოფომ რაღაცა გამოიგონა და აპირებს სხვის სახელი შემოიტანოს. სხვის სახელი შემოიტანოს. მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა. შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მეცნიერების პოპულარიზაციის სამსახურის წარმომადგენელი, კონკურსის კოორდინატორი ქეთევან გორგაძე გვესაუბრებოდა, რამდენიმე წუთში დავუბრუნდები დაგულოდეთ.